Ცნობილი პროფესორებო სტუდენტებო საღამოშვიდობის. კეთილი იყო თქვენი მომზადება 2013 წლის რიგით 12-ე ჩინურიენის ხიდის შესარჩევ კონკურსზე. წელს ჩინურიენის ხიდის საკონკურსო თემა ჩემი ჩინური ოცნება. გვეიჯიაბინ, გვეილაუშემენ, თოისომენ, დაჯა ვანსანხაო. კანცე დაჯა ნუ ჩუსი 2013年第12届汉语教
这届大学生中文赛区各届赛区比赛，今年汉语校的主题是我的中国梦。კონკურსის ოფიციალური ნაწილის დაწყებამდე ვთხოვთ თავისუფალი უნივერსიტეტის აზიისა და აფრიკის ინსტიტუტის მეოთხე კურსელს თათული ვაჩაძეს მოკლე პრეზენტაცია ჩაგვიტაროს ჩინური ენის ხითთან დაკავშირებულ საკუთარ გამოცდილებაზე. 比赛之后，我们请四年级的同学泰图里外查泽来讲一讲关于他的汉语桥经历。მოგესალმებით ყველას, გაიგეთ ჩვენი მოგზაურობა ჩინური ენის რიგით მე-12 შესარჩევ კონკურსზე. დავიწყებ ჩვენს პრეზენტაციას. მინდა უბრალოდ მოკლედ გაგაცნოთ, საერთოდ საიდან მოდის ჩინური ენის ხიდი, ჩვენთან პირველად რო დის ჩატარდა, რა შედეგები მოყვება და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, კონკურსი ჩინური ენის ხიდი ქართველი ახალგაზრდებისათვის უკვე წარმოადგენს ჩინური ენის შესწავლის საკუთარი ნიჭის გამოვლენისა და კომუნიკაციის გაუმჯობესების საშუალებას. ეს საწრიდან მოყოლებული ტარდება ყოველ წელს და იმედია გაგრძელდება რა თქმა უნდა. აგერ ხედავთ მრავალი მონაწილე, მათ შორის ერთი მეც, მათ შორის ჩვენი წამყვანი სალომეც. ძალიან ყოველ წელს რა თქმა უნდა შეიმჩნევა პროგრესი, ჩვენი სტუდენტების ჩინური ენის პროგრესი პირველ რიგში, მათი მომზადების დონე და იმედი გვაქვს უფრო და უფრო გაუმჯობესდება მომავალშიც და ჩვენი სტუდენტები უფრო კარგად შეისწავლიან ჩინური ენასა და ლიტერატურას. მინდა გითხრათ, რომ ამ კონკურსში გამარჯვების შემდეგ, ანუ პირველ ადგილზე გასული, მიდის ჩინეთში, სადაც უკვე წარმოადგენს საქართველოს. ჩინეთში იმყოფება დაახლოებით 150 ქვეყნის წარმომადგენელი, მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოდან დღეს გაუშვებთ, დღეს არა, ანუ როცა წავა გაუშვებთ ერთ-ერთ მონაწილეს. საერთოდ ჩინური ენის ხიდი უკვე 51 ქვეყანას მასპინძლობს და 6000-ზე მეტი მონაწილე არის უკვე დარეგისტრირებული, ნუ მოყოლებული, როცა ჩინეთში ტარდება ჩინური ენის ხიდი. ახლა გეტყვით, თუ როგორი პრინციპი არის. ჯერ გეტყვით, მოდი გამარჯვებულებს. 2010 წლის გამარჯვებული იყო ქეთი ნასყიდაშვილი. 2011 წლის გამარჯვებული გახლდათ თამარ ვაჩაძე, მე თათული. მეორე ადგილზე გასული იყო სალომე მამალაძე და ასევე თამარ გორი გამოსენტანოას, თაბუაშვილი. თამარი სურათი სამწუხაროდ ვერ ვიპოვეთ, ამიტომ არჩევსი. 2012 წლის გამარჯვებული იყო ქეთი ფუტურიძე და მესამე ადგილზე გასულს აგერ ხედავთ ნინი მგელიაშვილი, ნორა გამყრელიძე და ქეთი მეორე ადგილზე კი და ქეთი ცინცაძე. კი. ახლა გეტყვით, როგორ მიმდინარეობს კონკურსი, თვითონ რა ნაწილებისგან შედგება. ამას ვიხილავთ მალე. პირველი არის გამოდის ყველა მონაწილე და წარმოადგენს თავის თემას. წელს ჩვენი თემა არის ჩემი ჩინური ოცნება. ამ თემის მოხსენების შემდეგ გამოდიან ბავშვები, დაუსვამთ კითხვებს, ჩინური კულტურასთან დაკავშირებულ კითხვებს. ისინი გასცემენ პასუხს და მესამე ნაწილი არის ან უნდა ისეგვარა შესრულ სიმღერა, ან რაიმე სკეჩი. ანუ რაღაც უნდა წარმოგვიდგინონ საკუთარი თავის და მხატვრული გამხრით. გადავთვა თუ შეიძლება. მინდა გითხრათ საერთოდ ამ კონკურსში გამარჯვების შემდეგ, როცა წავლებ ბავშვები ჩინეთში, რა შეუძლიათ ნახონ საოცარი ადგილები. ჩინეთის დიდი კედელი, პეკინი, შანხაი, უამრავი ხა ჩამოსათვლელად, უბრალოდ ძალიან ბევრი ადგილი არის გასაოცარი. უბრალოდ შევხედოთ სურათებს. ეს გახლავთ მაოს ხანდაკება ხუნანის პროვინციაში, ჩანგშაში. აი ხედავთ ჩვენ წარმატებულ სტუდენტებს ჩინეთის დიდ კედელზე. ეს ყველაფერი შეგვიძლია ვნახოთ თუ მოვინდობებთ, გავიმარჯვებთ და გავალთ ჩინური ენის ხიდში, ან პირველ ადგილზე, ან მეორეზე, ან ბანაკში. აგერ ხედავთ, როგორი დაუვიწყარით, რომ შეიძლება გაატაროთ ჩინეთში. გადაერთიგიო. რა ხდება პირველ ადგილზე გასვლის შემდეგ? პირველი ადგილი, როგორც თქვით, მიდის ჩინეთში და წარმოადგენს საქართველოს. იქაც იმართება რა თქმა უნდა კონკურსი, ისევ იგივე. იქაც გამოდიხარ ჯერ წარმოადგენ შენს ქვეყანას, აკეთებ პრეზენტაციას საქართველოზე. შემდეგ აკეთებ უკვე შენს მოხსენებას, რაღაც ანუ მოუყვე ჩინური ოცნება, ან რატომ სწავლობ ჩინურსაც, საერთოდ რა გინდა მომავალში, რომ გააკეთო ჩინურთან დაკავშირებით. ამის შემდეგ რა თქმა უნდა ჩინელებს ძალიან უყვართ აქტიური მონაწილეები, ცეკვები, სიმღერები, ასე შემდეგ. ასე რომ ყველა მონაწილე ცდილობს რაღაცა მოამზადოს წინასწარ იცეკოს ჩინური, ან ქართული, ან ახოს სხვას საკუთარი ქვეყნის
ტრადიციები და ამის შემდეგ უკვე გამოვლინდება გამარჯვებული, რა თქმა უნდა, 150 ქვეყნიდან. სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველოდან ანუ გამარჯვებული არ ყოლია ჩინურიანის ფინალურ კონკურსზე, მაგრამ დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალში ქართველები წავიდოთ წინა პლანზე. რაც შეეხება მეორე ადგილზე გასულ სტუდენტებს, მეორე ადგილზე გასული სტუდენტებისთვის არის ბანაკი. ბანაკი ასევე აფინანსებს შეურებლად ხანპანი, როგორც პირველ ადგილზე გასულს. ბანაკში ბავშვები მიდიან, იქაც ძალიან ბევრი ქვეყანა მონაწილეობს, დაახლოებით 150, იქაც უბრალოდ იქ აღარ არის კონკურსი, ბავშვები მიდიან და ეცნობიან ჩინეთის კულტურას. მოივლიან უამრავ ადგილებს, საოცარი გამოცდილება არის, გაიცნობენ უამრავ ხალხს, უზიარებენ ერთმანეს თავის ჩინური სწავლის გამოცდილებებს და ასე შემდეგ. ანუ მინდა გითხრათ, რომ ეს კონკურსი ძალიან დიდი წარმატებით სარგებლობს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩინეთის და საქართველოს მეგობრობაში და იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს უფრო და უფრო მეტი ადამიანი აირჩევს ჩინურს, ისწავლის და უფრო და უფრო გააქტიურდებით და მონაწილეობას მიიღებთ ასეთ კონკურსებში და მიჯერეთ, რომ დაგიფასდებათ. მადლობა ყველაფერზე. დიდი მადლობა თათულის, მან ისაუბრა ჩინურენის ხიდის მიზანზე, მაგრამ დავამატებ, რომ ამ კონკურსის მიზანია საშუალება მისცეს ჩინურის შემსწავლელ ახალგაზრდებს კიდე უფრო მეტი ცოდნა დააგროვონ ჩინეთისა და ჩინური კულტურის შესახებ. ასევე წარმოაჩინონ საკუთარი უნარების სცენაზე და კიდე უფრო საინტერესო გახადონ ზოგადად ჩინურენის შესწავლის პროცესი. ასევე აღნიშნა, რომ ჩინურენის ხიდის ორგანიზატორია ხანპანი. თათული თონსვეიძინ შუაგოდანში ვომენ ძაი შოი ბიანა ხანი ჩიაო და მუდი შიშემა ხანი ჩიაო და მუდი ჯიუში ვეი გგო სვე სი ხანი და ჩინიენ სვე შან ტი ტი გუ იგ ჯანში ხანი ნენ ლი და უ ტაი ბინ ჩვან ძა ხუ შან სვე სი ხე ჯაო ლიო და პინ ტაი ი ჯი ლი ჩი სვე სი ხანი და ჟი ჯი ხე სინ ჩი ზენ ჯინ დუი ჯუნ გო ი უან ხე ჯუნ ხა ვენ ხო და ლი ჯე ხანი ჩიაო და ჯუ ბან დან ვეი ში ჯუნ გო გო ჯა ხან ბან თავდაპირველად წარმოგიდგენთ პატივცემულ ჟიურის. ბატონი მენი. Шаосян ома лай тай дай дай шао ვუ მენ და პინვე მან სენშენ. ბატონი ჩენი. ჩენ ჯი გუო. ხალბატონი მარინა ჯიბლაძე. მარინა ლაი. ხალბატონი ლიუ ყანდარელი. ლიუ გვანვე. და ხალბატონი ელი ელისაშვილი. აი ელა. კულებსკი დაიქვიან ხალბატონი თამუნა და ხალბატონი ვანი. ციფენ იან კონდიან ჟან თამუნა ლაოშე ხაიო მან ლაოშე. ასევე აღსანიშნავია, რომ დღეს ჩვენ აქ გვესწრებიან ჩინეთის საელჩოს წარმომადგენლები და განათლების სამინისტროს წარმომადგენლები. ჩინ თამუნა ჯა ბინ ჯუში ჯა უ ბუ ხაიო ჯუნგო ჯუნგო ჯუ გულუ ჯა და შეგვა. სანამ უშუალოდ გამოაცხადებთ მონაწილეებს, მინდა გაგაცნოთ კონკურსის ფორმატი. კონკურსი იქნება ორნაწილიანი. პირველ ნაწილში მონაწილეები წაიკითხავენ თავიანთ დაწერილ თემებს ჩინური ოცნების შესახებ, შემდეგ თითოეული მათგანი უპასუხობს სამ შეკითხვას ჩინეთის შესახებ. ხოლო მეორე ნაწილში უკვე მონაწილეები წარმოადგენენ წინასწარ მომზადებულ კულტურულ პროგრამას. Шаосян ვომენ შომინ ისია ჯინთიან და ბისაი იოუ შემა ნეიჟონ. ბისაი ჩანფან ლიანგ ბუფან. დიიგე ში იენჯან ბუფან ხე ვანხუა ჯი ში ვენდა. 第二个是才艺表演. აუცილებელი აღნიშნოთ, რომ მონაწილეთა თანმიმდევრობა კენჩისფეს შედეგად გამოვლინდა. ჯინთიან ბისაი შენშოუ და ჩუ ჩან შუნშუ ში იოუ ჩვან ცენ ჯედინდა. მაშასე დავიწყოთ კონკურსის პირველი ნაწილი. ჩვენი პირველი კონკურსანტი არის თაკო ნამორაძე. Now we can start our competition. First place student is Tako. Jin Tai Lai Shanchan. Natia seeking Auschwitz. Natia's
大家好。每个人有自己的梦想，有的想赚很多钱，有的想等成功的人，有的只想结婚生孩子。我也有我的梦想，我的梦想中国有有光，中国对我有很大的影响。中学毕业以后，我不知道想当谁，然后我还是决定上第比利斯大学学习汉语，所以我上了学习汉语。你们知道我的梦想是什么呀？我想当中层厨师，当中层厨师。小的时候，我妈妈告诉我。帮助我做蛋糕，这是我第一个蛋糕。然后我开始做饭，我开始做格鲁吉亚菜，我会做亨咖喱，亨咖喱是格鲁吉亚最喜欢的饭，所以我很想在中国学习做中国菜。我两年以前我开始做中国菜，我做了咕噜肉，我特别喜欢这个菜，所以我一定要去中国学习努力，实现我的梦想，当中国餐厨师，谢谢。请套口，你这文整一下。第一个，就是第一个。请孟先生提问。我这个话嘛，我尽量说慢一点。一共是三道题，你听好。第一道题是，你知道哪些中国的主要传统节日？春节、元宵节、中秋节，中秋节，等等。你那个回答出了三个，不错，回答出三个，是啊，一般中国的传统节日，我们就说第一个就是春节，然后是元宵节，还有一个就是不久前刚过的清明节，端午节，中秋节，啊，你回答出三个，不错，好，谢谢。第二个问题的话就是，中国唯一的女皇帝是谁？武则天。好，回答正确。第三个问题，唐代最有名的诗人有哪些？杜甫、李白、王维等等。谢谢。谢谢我们的同学。今天我们谈过，下面讲过上第一个好，那第二是更加的熟。那下面一个是纳提亚，请你。加油！你好，我叫纳提亚，我的中国梦。我曾经去过中国，现在我回到了我的家乡。我回来后才发现，我是那样怀念中国。我会连每个地方每个朋友，所以我有一个中国梦，我要再次回到中国。我在中国的一年认识了很多朋友，
他们很生气。节日的时候，他们常常让我去他们的家。他们介绍我中国的文化，我觉得很有意思。我真心有中国朋友的感情，我希望继续我们的友谊，我们的友谊。为做一个热爱中国的人，我希望能继续我学习看更多关于中国的知识。我想环游中国，了解中国的文化、历史和人民。我希望中国认为我第二个的故乡。我的专业是国际关系，因为我特别喜欢政治，特别是世界政治和经济。我觉得在世界上发生了各种各样的事情都很重要，而且跟每个人有很密切的关系。我的中国梦是我促进中国和格鲁吉亚之间的友好关系。每个国家可以互相帮助、互相尊重、和平共处，共同提高。两国之间在一起已经做了很多事情，所以我希望帮助我的国家维持这个关系。我有一个我想有很意义的人生，用我的知识帮助每一个人。但是实现我的知识理想，需要我不断的努力，所以我要再去中国读研究生。我希望用学到我知识实现的理想。我要让我认识所有认识的人为我加油。我愿做两国之间的桥梁。谢谢你。那天，这问句的。就是第二个，请郑老师。那天你好，你说的是二号题。好的。第一个问题，春节有哪些活动？春节有很多活动，拜年，吃年夜饭，年吃饭，吃年夜饭，对的，吃年夜饭，对，等，我不好意思，不记得。还能再说出一个吗？饭，还有做饭吃，小饺子，对，他们吃饺子，吃饺子，对，做饺子，还放什么？放什么？翻毛，放什么？翻毛。炮。炮。嗯。对。好的。放爆竹，贴春联，是吧？贴春联。啊，你说的是吃年夜饭是吧？送的，对。好。第二题，中国历史上第一个皇帝是谁？秦始皇帝。啊，秦始皇。对。好，第三题。中国四大名著包括哪些？《三国演义》《西游记》。西游记。西游记，对，《水浒传》。水浒传。传，还有《龙门》。红楼梦，好，恭喜你答对了。
დიდი მადლობა ნათია. შემდეგ იქნება სალომე სადუნიშვილი. შეშე ნათია. ნა შემე იუე შე სალომე. ჩინი.大家好，我要讲你们我的中国梦。一天，我决定考上地比利斯自由大学，重要的原因是向文学。我一直对汉语、中国传统、中国菜、中国历史感兴趣，所以我要加深我对中国的了解。在我的国家，很多人认为汉语最难学，但是我不仅不怕这样的意见，反而我学汉语的时候发现越学越享受。我很想去中国学习，今年我本来有机会去中国，但是已经我成家有了孩子，就过了这么难的机会，但是我有很大的希望，一天我也参观长城、故宫、其他中国名胜古迹。虽然我对中国的了解不少，中国对我还是一个秘密。我觉得。看长城、故宫、兵马俑才能值得了解中国。我最要说的是，我的梦一天成真，我也参观奇妙的中国文化。谢谢。四个考不懂的马里亚考得到这个好萨洛梅请您回答第一个问题清明节有哪些活动上坟扫墓踏青踏青啊，乌龙，啊，不，对不起，穿高桥，荡秋千，是的，好，你看。放风筝是吗？是。还有放风筝等等。好的，第二个问题是，中国的国歌叫什么？国歌。啊，《义勇军进行曲》。好，你答对了。第三个问题是，中国有哪四大宗教？佛教、道教、伊斯兰和基督教。谢谢你，都答对了。谢谢萨洛梅。დიდი მადლობა სალომეს. ჩვენი მეოთხე კონკურსანტი კი არის ქეთი ზაუდაშვილი.那我们请下面一位Kate， 请你来一下。大家好，我的中国，我的中国梦，什么是梦想？我觉得就是自己，我觉得就是自己强烈的愿望。这个愿望呢，让你成功，让你尽全力。每个人呢都有自己的梦想，有的想去中国，有的想结婚生孩子，
保护他们，有的想赚很多钱，有的想旅游，参观各种名胜古迹等等。小时候，我们和中国没有关系。但是，13岁的时候，我对声音产生了兴趣。我看了很多地方的照片，开始读著名的声音家的作品。我发现对声音家来说，中国是一个天堂。在中国你们会参观很多美丽的地方，比如说张家界、故宫、黄山等等。古人说，心浅理悟，深读万卷书，所以我想去中国参观这些地方。除了汉语，我学习外交。我大学毕业以后，我想找到和中国有关系的工作。我觉得关于中国一切都有意思。我发现中国中国是一个很大的国家，很有意思的国家。它的文化学制，它的悠久的历史都很有意思。所以我的爱好，我的所将来的目的，我的职业都和中国有关系。谢谢。谢谢 Katie， 敬你了一下。你要求问大家，就是第九个，刘老师请提问。第九题是吗？对。我要提问了，茶叶品种有哪些？你知道中国的茶叶有哪些？黑茶、红茶、花茶。黑茶大概没有。黑有乌龙茶。对不起。再问你第二个问题，根据中国古代的神话，人类是谁创造的？女娲。对。第三个问题，中国四大发明，你知道吗？这是火药，印刷术，造纸术，指南针。谢谢。谢谢 Katie。谢谢 Katie。 现在给看完马太搞的。下面一位是一个帅哥，马特，进来。大家好。第一次我要说，第一次我以为中文是很难学，因为象形文字是很难学，然后我发现了。中文这不是象形文字，后面有很多有很大的文化，有很悠久的历史。学了一年以后，我和我的朋友们去中国，
到了中国，我们开始，中国人一样的生活。我们见面很多人，来自中国不同的地方，他们介绍我们中国文化和历史是很有趣的。我和我的朋友们发现了，中国生活方式和格鲁吉亚生活方式有很多差异。回来格鲁吉亚的以后，我们是一帮格鲁吉亚，一帮中国人。我们发现了很多差异是很有趣的。比如，格鲁吉亚人永远不会说不会用筷子吃米饭，也有中国人永远不会到早上十二点睡觉。这是很有趣的。最后我要说，现在我在提比斯住，但是我的生活是中国人的生活一样，所以我的朋友们给我这是为什么我的朋友们给我名字来自中国的人。谢谢你。马车阿姆有铁饼铁桶。第三个。카바토나일렉트하우스다우소체토마테연설제요나세활동연설제对不起我忘记了元宵的想一想能看到吃什么吃什么Okay. 元宵节吃什么？忘了。什么都吃。忘了。什么都吃。答对了是吗？好。第二个问题：中国有多少省级行政单位？总共多少？我觉得23。23个省是对的。对的。但是所有的行政单位，23个省以外，23个省。34。对对，你说的对。第三个问题，现代文学主要作家有哪些？中国现代文学的主要作家。对不起，对不起，对不起，我真的不知道。不知道是吗？那你看一下。鲁迅知道吗？知道，知道。好，谢谢。马总，马总，现在给他们给我给多少名？谢谢马总，那下面乔治。然后就大家好，我中文名字是乔正，我2011年去了中国，学汉语，我在深圳的东北大学学汉语和中国文化，我从一天住在中国河南，因为坐老天和台南。和做医生也很难。我一天有一天在东北大学是很大的大学，那里学很多人，很多人，有东北大学东北人也是很热情的人，他们也是很愿意帮助别人。有一天，一个东北大学的学生给我打电话，他向我
像他做英语口语老师，然后我们他我们学会了朋友，用会了朋友，就做了朋友。我们他这个人叫陈晓，他让我就在中国买美食，唱去中国看去中国菜，中国火锅非常好吃，我们然后他带让我就在他的家里，他父母也很热情，他做他给我做特别好吃，绿洲饺子也是特别好吃，我很想他一起去中国，因为我很喜欢中国文化、中国美食和中国风景。谢谢。谢谢 Gary。请你来想要求问的人 ，Gary， 请。迪爸好，请孟老师提问。第八道题啊，一，你所知道的著名的特色小吃有哪些？特色小吃，就你刚才说，你说你朋友在一块儿，对，请你吃嘛，就特色小吃，有特色的，饺子吗？还有北京烤鸭，兰州的烤鸭，翻斗，不记得，对，拉面。拉面，对你刚才说是烤鸭，那个也是很有名，但是呢，就说如果说特色小吃的话，对，不算小吃，对。烤鸭是辣。天津的知道。现在知道了。那我就问，接着问第二道题：中国唐代哪位诗人被称为诗圣？想想，还有那个什么？杜甫吗？杜甫。好，正确啊。第三道题，中国的文房四宝有哪些？文房四宝，写毛笔字的。笔、帛、折和第四个不记得。燕，对，基本上正确。好，谢谢。谢谢。来喽。დიდი მადლობა გიორგის სამით კონკურსის პირველი ნაწილი დასრულდა და გადავიდეთ კონკურსის მეორე ნაწილზე. ახლა მონაწილეები წარმოგვიდგენენ წინასწარ მომზადებულ კულტურულ პროგრამას. 今天比赛的第一部分到此结束，我们开始比赛的第二部分，就是才艺表演。ჩვენ ახლა ვიხილავთ თაკო ნამონაძის ცეკვას. 请踏破来跳舞，请他。
დიდი მადლობა თაკოს. შემდეგ იქნება ნათია სიკინჯავაშვილი მულანის ისტორია. 下面一位是 Natia， 她再讲一讲关于木兰的故事，请你。 木兰村，唧唧复唧唧，木兰当户织，不为鸡足生，唯为牛弹丝。为牛何所思？为牛何所忆？牛已无所思，牛已无所忆。昨夜见军铁可恨大点兵，军士十二军，军军也有命。 阿也乌特乌特尔，木兰乌长兄，原为是鞍马，从此特也争。东时买卷马，西时买鞍鞯，南时买辔头，北时买。 长鞭，朝次延年去，暮宿黄河边，不闻牛声，当闻黄河流水声渐渐。朝次延年，朝次黄河去，暮至，黑山头。 不闻延年流欢牛声，当闻岩上流水忽起声渐渐。万里赴戎机，万里赴戎机，万里赴戎机，关山渡若飞。 朝气穿几拓，寒光少铁衣，寒光少铁衣。将军拜战士，十年战士十年归来天子做名堂。阿言。 შემდეგი იქნება სალომე სადუნიშვილი, რომელიც აგვიკითხავს ლექს. 下面一位是萨罗梅，他再讲一讲天山的解释，请你。 天上的结晶，好像闪着无数的明星。天上的明星像啊，好像点着无数的街灯。我想那飘渺的空中，定然有美丽的街市。街市上陈列的一些物品，定然是世上没有的珍奇。你看。 那浅浅的天河，定然是不胜宽广。我想那隔河的牛郎织女，定能够骑着女儿来往。我想他们此刻，定然是在天街闲游。不信，你看那朵流星。 დიდი მადლობა სალომეს. შემდეგი კი იქნება ქეთი ზაუდაშვილი, ისიც ასევე წაგვკითხავს ლექსს. სიამიე იუეი ქეთი.
漂流，在天的南方，火地的南角，你的愉快是我满足的小熬，你更不经意在卑微的地面有一缕涧水碎子你的米宴，在过午时垫上了他的是太精细紧密的轻盈宝衣，他抱紧的是黏腻的忧愁，因为会不能在风光中停止，他要离分不万众的伤口，就跟过的大的毁害投射因子，他在为你消瘦那一缕箭矢，在不能的盼望，盼望与飞。谢谢。მადლობა. ქეთის ახაკე ვიხილავთ მათეკ ანდადის და გიორგი ტურტომიას ერთობლივის კეთს სიტუაცია ჩინურ ბაზარში. 那现在 Matt 和乔治来一起做一个响声，请你们来。是什么东西啊？是非常特别好吃的。啊，真的吗？真的。是新的吗？是新的。一千零一年。嗯，好的。是多少钱？是4块钱。四块钱？4块钱。哦，怎么那么便宜啊？太贵了。贵了吗？对，便宜点。这还贵吗？这还贵。对呀。不能再便宜，不能再便宜。啊，那不要。那个是。多少钱的？这个4块钱。4块钱。4块钱。太贵了，便宜点。便宜不在，不还贵。不可以。好的。啊。好，都给我。都给你吗？啊，好，先给我钱。好的，四十块，给你18块钱。是8块钱吗？对呀，是4块的，是14块的，是18块钱给你。18块钱。对呀。不是。这个东西10块钱，这个14块钱，一共是50块钱。什么50块钱？是4块的。不是，你是北方人吗？你怎么知道我是北方人？因为你中国话不太好。你说我们北方人不会说中文吗？不会，不好。不好吗？你们南方听不懂了，所以不好。你们南方人才不会说。再见了。什么？再见。来。要什么？来。什么北方人，什么南方人，我们都是中国人。对呀，我们都是中国人。给你18块钱。哎，十八块钱。好，给。再见，谢谢。好，这个都给我。不是，这是我的。好了，谢谢，再见。谢谢你们精彩的表演。Elena Dimalova, Congress of Sauron Latin Damtarda, the Akhayusat from Jury, Kulabida, Data also, and it's a Gaukhalistet, Modit Napot, Arasakun Sonovabi, Homovits, Moguzales, House Pali University, Student Debata, Chinaman, and Kareba. Now, Jinken, the Pisai Buffin, Dao Sujie Shu, Jifan Yuan, Idiyo, Jifan, so a woman like Tinisha, Shuishao Shuishan, Hayo Divis, Zio Shuishan, Hayo.志愿者老师们给我们听一些表演，那我们来看一下。
ჩვენ ცხოვრობით ჩინური სწავლის დროს ხშირად უშვებთ ხოლმე ძალიან სასაცილო და კურიოზულ შეცდომებს. ესეთი კურიოზების შესახებ პირველ კურსელები შეეცდებიან, რომ სკეჩების საშუალებით მოგვიყვნენ. 我们外国人学习汉语的时候，经常会脑部通宵化。那一年级的学生来，讲一讲这样的情况，那你们呢？我看中国学生挺老。是吗？你怎么知道？我观察过，大街上物流店中有很多人和客他们海鲜不早，到处里了许多牌子倡议早点。 听说你们公司最近来了不少外国人。是啊，那他们会不会讲中文？不会，不过我们总在教他们三个字。哪三个字？不会是我爱你吧？不是，是我买单。 老师，昨天我看到地上有一张兔子。我不是教过练词的用法吗？动物要用头，这平面的东西才用张。可是我在马路中间看到它的时候，它已经是一个平面了。<笑> 如果我想让某人到这边来，用中文怎么说？这边请。那么，如果我想让某人出去，用中文怎么说？首先，我走出去，然后睡他。这边请。 ახალი სცენაზე ვთხოვ, ბატ. ახალი ჩვენ ვიხლავთ ჩინელი მასწავლებლების და ჩინური სწავლის სტუდენტების და მოსწავლეების მიერ შესრულებულ სკეჩებს. 那现在请志远志老师给我们表演。
ახაკი ჩვენ ვიხილავთ 82 სკოლის მოსწავლეებს. დიდი მადლობა. ახლა კი ჩვენ ვიხილავთ თესეუს სტუდენტებს.
山海南仙人掌南如一岭南转掌澎湖湾澎湖湾怀抱的澎湖湾有我修着的中的花的香阳港沙滩海南仙人掌还有一დიდი მადლობა თესე უსტუდენტებს, ახალ კი ვიხილავთ 133 საჯარო სკოლის მოსწავლეებს. 那现在就是我们第布里斯自由大学亚非学院二年级的同学 Tekla 和 Marita。你好，你好。这些都是我们的歌。
天长到黑夜，你一直在身边，一直在身边。如果世界太危险，只有音乐最安全，带着我进麦里面，让歌词都实现。无论是开心还是阳光，我的爱一直不变，不必担心时间流逝带走一切。无论是一泡泡是阳光，我的爱一直不变，所有美好回忆记录在页面。Forever love 那么深，我们的歌那么真，无国界跨时代，再不会叫 Kiss Goodbye。 You made to the golden age 新鲜，青春走飞飞哈哈，可是我们岁月爱深，深深你让我的幸福如此。在身边，如果世界太危险，只有音乐最安全，带着我进麦里面，让歌词都实现。无论是开心还是阳光，我的爱一直不变，不必担心时间流逝再走一切。无论是阴天还是阳光，我的爱一直不变，所有美好回忆记录在里面。Forever love 那么深，我们的歌那么真，无国界跨时代，再不会叫 Kiss Goodbye。 You made to the golden age 新鲜，青春总飞飞哈哈，可是我们岁月爱深，认识你让我的幸福如此。月儿能不能不要几个继续唱我们的歌，让感动一辈子都记得。დიდი მადლობა თქვენს ამარიტას. ახლა კი ვთხოვ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ელჩ საქართველოში ჩენ ძიენფუს გამოიძახა სიტყვით მიმართოს საზოგადოებას. სიანცაი ჩინ ჩენ დაში ძიენხვა. ქენიადა შანა სენშან, ქეი ლაბინ, ლაშმენ ფუჟენ, დაგა შაუჰო. Adiutsem lo rektoro, damsre sazogadoeba, lektorebo da studentabo, mogesalmabit. Hey, I'm going to see you in the dashesheng. Gelutia sai chu de hai chao bi sai. Zalian mokhavli va rom dges vesrebi chinuris khidis konkursis shesarchev tur sakartveloshi. Yige jintian yige tuchu de yinxiang, jiu shi lai de ren chanjia de ren hen duo, bu jinjin you dashesheng, hai you中学生、小学生，还有你们的小学生的家长。ყველა ზე გამოკვეთილი შთაბეჭდება, რაც დღევანდელ მათ დღემ დატოვა, ჩემზე არის ის, რომ არა მხოლოდ მონაწილეები, დამსწრე საზოგადოებაც ძალიან ბევრია და არა მხოლოდ სტუდენტები, არამედ სკოლის მოსწავლეები და მათი მშობლებიც არიან. 比赛水平很高，大家不仅仅这个展示了自己的中文。而且展示了自己的才艺，令我印象深刻。ძალიან სასიამოვნოა, რომ დღევანდელი კონკურსის დონე არის ძალიან მაღალი. კონკურსანტებმა გამოავლინეს არა მხოლოდ თავიანთი ჩინური ენის დონე, არამედ თავისი შესაძლებლობებიც. 所以这次比赛更增加了我的一个印象。
就是格鲁吉亚人不仅仅有语言天分，而且这个文艺细胞也非常好。ამიტომ დღევანდელმა კონკურსმა კიდევ უფრო მასშტაბისება დატოვა ჩემზე ქართველები მართლაც ბუნებრივი ნიჭის დაჯილდოებულები არიან. 今天是我到哥伦比亚任大使之后参加的第三次汉语桥比赛。რაც საქართველოში ელჩად დავინიშნე დღეს უკვე მესამე წესრები ჩინური ხიდის შესარჩევ კონკურს. 在这三年当中，我非常高兴，在这三年当中。也都很难，但实际上也并不是这样。如果全球三十多个国家都在开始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 这儿有一句中国汉语，中国谚语叫做“世上无难事，只怕有心人”，这是一句有名的中国谚语，也是经验之谈。ცნობილი ჩინური ანდაზის მიხედვით, დედამიწის ზურგზე არ არსებობს ისეთი სირთულე, რომლის დაძლევაც არ შეიძლება თუ კაცი მოინდომებს. 还有一句谚语。大家可以记住，不知道以前看过，叫做“只要竹一针，铁棒磨成针”。记得我提醒努里安达扎尔萨博萨鲁西亚德勒图卡里基亚，图卡西莫伊多麦斯，吉尼斯乔斯内姆萨达萨克塞斯。意思都是说，要克服困难，坚持，坚持，再坚持，直到最后的成功。ამ ანდაზის მნიშვნელობა არის ის, რომ თუ იშრომებ და მოინდომებ, ბოლოს წარმატება გექნება. 我希望大家，希望我们的大学生、中学生、小学生坚持下去。მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი სტუდენტები და მოსწავლეები ყოველთვის გააგრძელებენ ჩინური ენის სწავლას. 我们中国人还说一句话，也是我的结束语，叫做“道路是曲折的”。前途是光明的。ჩვენ ჩინელებს გვაქვს კიდევ ერთი ანდაზა, მისი ქართული შესატყვისი იქნება ალბათ სწავლის ძირი მწარე არის კენწეროში გადკულტურება. 希望我们的大学生、中学生、小学生将来都成为汉学家。მე მინდა უსურო ქართველ სტუდენტებს და მოსწავლეებს, რომ ისინი იქცნენ ჭეშმარიტ ჩინური ენის სპეციალისტებად. 最后呢，最后呢，还感谢校长先生，感谢孔子学院的院长王丽娜老师和各位评委、各位同学为这次成功举办汉语桥比赛所做出的努力，谢谢大家。მინდა მადლობა გადავუხადო ბატონ რექტორს, კონფუციუს ინსტიტუტის დირექტორს ბატონ მარინას, ჟიურის და ყველას, ვინც ძალისხმევა გაიღო დღევანდელი ღონისძიების ორგანიზებისათვის. დიდი მადლობა ბატონ ჩენს, ასევე მის დამხმარეს თამარ მუჯირს, რომელიც თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის აზიისა და აფრიკის ინსტიტუტის წარმატებული კურსის დამთავრებული გახლავთ. ახლა კი სესე ჩენ დაში, ხაი სესე ნი თაგო, სესე ნი მან. ახალი უთხოვ სიტყვით გამოვიდეს განათლების სამინისტროს წარმომადგენელი ბატონი ნუგზარ ჩიტაია. სიანზაი ჩინ ჯიაოიუ ბუ დაიბიაო ნუგზარ სიტყვა. ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ აღმატებულებამ ბატონო ელჩო, მოგესალმებით განათლების და მეცნიერების სამინისტროს სახელით. აქ მინდა გულითადი მოლოცვა გადმოგცეთ ახალგაზრდობას, უნივერსიტეტის სტუდენტებს და სკოლის მოსწავლეებს. 大家晚上好，我很高兴今天能够出席格鲁吉亚赛区的十二届汉语桥比赛，我要感谢你们，谢谢。დღეს ალბათ დიდი წარმატება, რომ ჩინური ხიდი, რომელიც უკვე 4 წელია ტარდება თქვენ უნივერსიტეტში, ასე წარმატებებს აღწევს და მასში უფრო და უფრო მეტი ახალგაზრდობაა ჩართული.
Սարիալի իզգը բարամարդու ստուդենտերբի, առմեն դուք եմ ոսավրեպիտ գամուխատանին ինտերես ամսակմիսար։ 教育部欢迎这些比赛，就是他们很高兴，越来越多学生能够参加汉语小比赛，然后努力学习，然后提高他们的中文水平，以后去中国留学。现在这个呢，明天的马德拉巴加达乌卡多达拉萨库雷利亚巴托内斯皮罗里奇，罗米萨提萨姆特维萨图达萨卡托罗西达伊斯科维萨罗达瓦萨罗。 საქართველოსთან ერთად ამ პროექტში, რომელიც თავიდან გათვალისწინებული იყო ინგლისური ენის შესასწავლად, ჩაერთო ჩინური ენის სწავლება. Э, во сам非常感謝尊敬的大使,因為現在越來越人會學習中文,就是以前是在古在古家重要的是學習英文,但是現在越來越重要的是學習漢語,所以它很高興。დღეს საქართველოსთვის მეტად მნიშვნელოვანია, რომ ის წარმატებული იყოს არა მარტო თავისი ქვეყნის არეალზე, არამედ საერთაშორისო დონეზე. ასეთ რამეს კი ჭირდება ენების, რაც შეიძლება უკეთესად ცოდნა და რაც მეტი იქნება ასეთი მცოდნე და ასეთი ენების ცოდნები, უკეთესი იქნება ჩვენი ქვეყნისა. 对格鲁吉亚来说很重要，跟中国的关系，所以他欢迎越来越多人学习中文，然后格鲁吉亚也会对参加国际这样的比赛。对。და ბოლოს კიდევ ერთხელ მინდა ახალგაზრდებს სულიდაგული გმირულოცო. მართალია ჩემთვის თითქმის გაუგებარი რას ყვებოდნენ და აბობდნენ ისინი, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო, რომ ისინი ამას აკეთებდნენ მთელი სიყვარულით, მთელი მონდომებითა და მთელი თავისი არსებით. გისურვებ წარმატებას და თქვენი ასე ვთქვათ შემდგომი ხელოვნება და წინსვლა არა მარტო ენის სწავლებაში, არამედ მეცნიერულ და საზოგადო მოღვაწეობაში. კარგად ვთანხმობთ. 他说就是其实他不懂中文，但是他看了这个比赛，还是觉得很有意思，还是觉得学生都努力准备好，然后他很高兴能够出席今天的汉语小比赛。谢谢。谢谢你们。ჩვენ დღევანდელი კონკურსი დასრულებულია. მე ვთხოვ მონაწილეებს სცენაზე გამოვწანდნენ და ასევე ვთხოვ სცენაზე მოვწვევ თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის რექტორს გურამ ჩიქოვანს, რომელიც გაგვასწავლის კონკურსის შედეგებს. 比赛结构已经出来了，我们请蒂比利斯自由大学校长顾朗先生来宣布比赛结构，然后我们请所有的选手来上场。 სიამოვნო მოვალეობა მხდა წილად, გამოვაცხადო ჟიურის შედეგები. სანამ გამოვაცხადებდე, მანამ კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ამ კონკურსის მონაწილეებს, ორგანიზატორებს და სტუმრებს. უწინარეს ყოვლისა, ბატონ ელჩს, ჩვენი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენელს ბატონ ნუგზარს და ყველას, ვინც დღეს შეიკრიბა აქ იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ჩვენს ქვეყანაში დიდი ინტერესი ჩინური ენის, კულტურისა და საერთოდ აი ამ დიდი ქვეყნის მიმართ. ეხლა ნება მიგოძეთ. ახლა ნება მიგოძეთ გამოვაცხადო შედეგები. წამახალისებელი პრემიით დაჯილდოვდნენ ქეთევან საუტაშვილი, მათე კალანდაძე და გიორგი წურწუმია. ხო. ამახალისებელ პრიზებს გადაცემენ ქალბატონი ელი, ქალბატონი ლევ და ბატონი მენი. მაისენ შენ ჩი.
მილოცავთ კარგად გამოხვედით ნამდვილად. ეხლა ნება მიგოძეთ გამოვაცხადო მესამე ადგილი კონკურსზე. მესამე ადგილის მფლობელი გახლავთ ნათია სიკინჭილაშვილი. ნათიას პრიზს გადასცემენ ქალბატონი მარინა და ბატონი ჩენი. Just to wait like the sun. Tamar Space გადასცემს ბატონი ნუგზორა ჩიტაია. უროჩავ თამარ, იროჩავ. შემდგომ წარმატებებს გისურვებთ. Და ახლა ნება მიგოძეთ გამოვაცხადო კონკურსში გამარჯვებული. წლევანდელი წლის გამარჯვებული გახლავთ სალომე სადუნიშვილი. დიდი სალომე. სალომეს პრიზს გადაცემს ბატონი ელჩი ჩენ ძიენფუ. ცინჩან დაშე. Кидев ერთხელ ვულოცავთ სალომეს და უსურვებთ რომ წარმოაჩინოს ჩვენი ქვეყანა ჩინეთში სათანადოდ ისევე როგორც ყველა გამარჯვებულს უსურვებ პარალელურად. კონკურსანტებს გთხოვთ მოგზანდეთ საერთო სურათის გადასაღებად.